Naturaluri tqavis pexsatsvis tsarmoebelat kartul brendze, mas Laloshus collection-i kvia. Mat specialuri brendirebuli produkti cheknes Ruset-Ukrainis omis datsqebis shemdeg, solidarobis gamosakhatat, Ukrainis sakhmtsipo droshis perebshia, mati pexsatsmeli, mat mier sheknili pexsatsmeli gamokhatuli. Companiis istoria 10 tsqlis tsin iqveba da amjamat produktsiis 90% gadis eksportze. Tan iset kveqnebshi rogorits ari Azerbaijani, Somkheti, Ukraina, Israeli da es chamonatvali ari sakmaud rtseli da sakmaud rtselia is siakhleebits romelis kompania Laloshuzis tavazobs mokhvarebels. Es aris rubrika kholod kartuli, romelsats chven kompania GM Pharmastan ertat tavazobt. Kholod kartulis tsarmdgenia GM Pharma, pirveli saerteshorizo multinatsionaluri farmatseutuli korporatsia sakartveloshi. GM Pharma emsakhoveba mat, visats qveloze metats sjirdeba. Vlad Lalo Bakradze, profesie designeri, Lalo Shoes Collection დამფუძნებელი. Ეს იდეა გაჩნდა 10 წლის წინ. Მანამდე სამსფეროში მოღვაწეობდი. Უბრალოდ 10 წლის წინ გამიჩნდა სურვილი საკუთარი ბრენდის შემექმნა და ასე დავიწყეთ Lalo Shoes. Პირველად ინვესტიცია ჰქონდა ძალიან მინიმალური, 3000 ლარი. Amit შემიძინე პირველ რიგში ის აუცილებელი მასალა რაც იყო ფეხსაცმლის საქმეში საჭირო. Დავიწყეთ ჩვენ ფეხსაცმლის წარმოება, თუმცა დროთა განმავლობაში დავუმატეთ ჩანთები, აქსესუარები. Ჩვენი პროდუქცია აუცილებლად შექმნილი არის ნატურალური მასალით, საკმაოდ მაღალი ხარისხის. Ჩვენთან მუშაობს 10-ზე მეტი ადამიანი. Კვირაში მიახლოებით 80-დან 100 წილამდე იკერება, ეს დამოკიდებული არის შეკვეთებზე. Როგორც კი დაიწყო ომი უკრაინაში, იქიდან გამომდინარე, რომ მე რაც შემეძლო გამეკეთებია სოლიდარობის ნიშნად და მათი მხარდაჭერის ნიშნად, გადავწყვიტე შემექმნა უკრაინის ფერებში ფეხსაცმელი. Რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა უკრაინელებიდან და არა მხოლოდ უკრაინელებიდან. Ამ ფეხსაცმლის შექმნის მიზანი არ იყო ბიზნეს გათვლა, აქ მხოლოდ და მხოლოდ თანაგრძნობა იყო, თუმცა გამოხმაურება იმდენად დიდი იყო, რომ ეს უკვე ჩაიშვა წარმოებაში. უკრაინის ფერებში უკვე 50 წელზე მეტი არის გაყიდული და სისტემატურად შემოდის შეკვეთები. Აქედან გამომდინარე, რომ დიდი იყო მოთხოვნა უკვე გაჩნდა სურვილი დაბალ ქუსლიანზე დავამატეთ დაბალი ქუსლითაც და თვითონ მომხმარებლის მოთხოვნით ასევე დავამატეთ ჩანთა ამავე ფერებში. Ჩვენი პროდუქციის ფასები იწყება 250 ლარიდან, ეს დამოკიდებულია მოდელზე, სტილზე, სეზონზე და ადის სერით. Ჩვენი პროდუქციის უმეტესი ნაწილი გადის ექსპორტზე, მიახლოებით 90% მაინც. Დამკვეთი ქვეყნები ყავს: აზერბაიჯანი, სომხეთი, ისრაელი, უკრაინა, რუსეთი, ყაზახისტანი. Გვაქვს ასევე ონლაინ შეკვეთები ამერიკიდან, გერმანიიდან, იტალიიდან, საბერძნეთიდან. Უახლოს მომავალში გეგმავთ მაღაზიების გახსნას, პირველ რიგში თბილისში, უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რომ ფიქრობთ, რომ წლის ბოლოს უკვე ჩვენი პროდუქცია გამოჩნდება თბილისის მაღაზიებში. Ასევე გეგმავთ გაფართოებას, დამატებას ვაპირებთ ტანსაცმლის ხაზის, ამაზე მიდის მუშაობა და ალბათ მომავალ წლიდან უკვე ჩვენს მომხმარებელს ტანსაცმელსაც შევთავაზებთ.